ვიმყოფებით ნაძალადევის რაიონში, კიკვიძის პარკთან ძალიან ახლოს, რომელსაც თვალი დაადო თავის დროზე კახა კალაძემ და მისმა კრიმინალურმა ბანდამ. ფაქტობრივი მოცემულობაა, რომ მერია და საკრებულო მფარველობენ სამტრედიაში კალაძის შტაბის ყოფილ უფროს ავთანდილ თევზაძეს, რომელმაც მილიონობით ლარის შემოსავლის მიღების გეგმას შესწირა ნახალოვკელების ინტერესი. თქვენ უკან ფონად ხედავთ საცხოვრებელ სახლს, რომელსაც ზუსტად 1 მეტრის დაშორებით მიადგეს 16 სართულიანი კორპუსი, რომლის მფლობელიც თავდაპირველად იყო ავთანდილ თევზაძე. მას შემდეგ, რაც ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით გამოაშკარავდა კრიმინალური დანაშაულებრივი გეგმა, რომლის მიხედვითაც ცხადია, რომ ამ ხანაგობათა კრების ოქმები შედგა უკანონოდ. 2019 წელს ამ ხანაგობის კრებებზე მოტყუებით მოაწერინეს მოქალაქეებს ხელი, მათ შორის შეტანილია რამდენიმე გარდაცვლილი მოქალაქის, ანუ 4 წლის წინ გარდაცვლილი მოქალაქის ხელმოწერები. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რომელზეც პასუხისმგებლობა ეკისრება კახა კალაძეს და მის კორუფციულ გუნდს. ადამიანები, რომლებიც გარდაიცვალნენ 2015-16 წლებში და ამ დროს კალაძის პირობებში თურმე 2019 წელს ხელს აწერენ გაყალბებულ ამხანაგობის ოქმებს, რომელიც ხელთ გვაქვს. კახა კალაძე ყველაზე კორუფციონერი მერი დედაქალაქში ჩამოყალიბდა დედაქალაქის მთავარ მტრად, რომელიც ანადგურებს, ლახავს ყოველდღიურად თბილისელი მოქალაქეების ინტერესებს და ჩვენს გარშემო აი ამ შენობის მიღმა მარჯვნივაც, მარცხნივაც არის ავარიული სახლები, მესამე და მეოთხე კატეგორიის ავარიული სახლები, რომელზეც პასუხისმგებლობა ეკისრება მხოლოდ და მხოლოდ მერიას და ხელისუფლებას, რომელმაც აუცილებლად უნდა აგოს სისხლის სამართლებრივად პასუხი იმ დანაშაულებებზე, რაც ჩადენილი აქვს ადგილობრივი მოქალაქეების წინააღმდეგ. აი ეს არის კალაძის და მისი გაუმაძღარი კლანის ღორობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნიმუში, სადაც გააყალბეს მიცვალებულების ხელმოწერებით ჩაწერეს. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული სამართლებრივ ენაზე და ღორობა ადამიანურ ენაზე, რაც აქ ხდება, იმიტომ რომ ავთანდილ თევზაძეა ერთი ადამიანი, სამტრედიელი, ძირითადად სამტრედიული გაუმაძღარი კლანი ყავს კალაძეს. და ის იყო შტაბის უფროსი 12 წელს და მისცა ბურთი და მოედანი და უთხრა რომ რაც გინდა ხალხს ავარიულ სახლზე დაადგი უშველებელი კორპუსი თუ გინდა და აი ეს ღორობა, ეს მექვრთამეობა უნდა დავასრულოთ ზუსტად 4 ოქტომბერს. ამიტომ ვამბობთ, რომ ყველა უნდა წავიდეთ არჩევნებზე და როდესაც თბილისის მერი გახდება აი ეს წესიერი და პატიოსანი კაცი ირაკლი კუპრაძე, შემდეგ ასეთი ღორობები, ასეთი მექვთამეობები ჩვენს ქალაქში ნამდვილად აღარ მოხდება და კალაძე თითოეულ ასეთ მავნებლობაზე აგებს პასუხს. რაც სამშენებლო ნარჩენები ცვივა, ყველაფერი ცვივა ჩვენს სახურავზე. ყველაფერი ცვივა, აი გადახურეს რაღაცა გასასვლელში. გასასვლელი არა გვაქვს, 1 მეტრი არის ჩამოღობილთან. გასასვლელიც აღარ არის უკვე. წესდრო როცა იყო, მაშინ რო ვიყავით იქ არქიტექტურის იმაში ცენტრში ვიყავით და მოგვცეს იქ დასკვნა. არ შეეფარდება არანაირი შეკეთება, არანაირი რემონტი, დემონტაჟი. არ ექვემდებარება არაფერს. არაფერს არ ექვემდებარება, პირდაპირ წერია. დასკვნაში პირდაპირ წერია, უნდა დემონტაჟი. აი მის მერე რამდენი წელი გავიდა. წარმოუდგენელია მართლა. თანდათან იხსნება ამ ხელას ეს ჩვენ თავს ვატყუებთ, რომ მალავთ თორე სხვა რა. არა, ეს მთელი ფილაა მაგალითად. ხო. ოღონდ თან შეხე, აი ბოლომდე ნახევარძეა გახლეჩილი რა. პადიეზდი ისე არა, როგორც აქეთა. ჩვენ ძალიან და ის მშენებლები აქ არ შემოსულან, არ უნახავთ ერთი. როგორ არა? მუცუბიძის შვილი ისე გაიქცა აქედან, აქ როგორ ცხოვრობ? ნუ გეშინია შვილო, არ არაფერი არ გაგეცემა მეთქი რა მეტყვა. ანუ კალებს ვერ ვაღებ. ფანჯრები ყოველთვის დაზიანებულია ჩვენი ფანჯრები, ფიცრები დაფარებული.